მე ჩემ კენ არაფერ. შენ რა ჩანს? ითოს დედამ მე მაცივარ არ გადააბრუნო ეგ. არა, როგორ დააბრუნებ? რა უნდა გადავაბრუნო კამერა? მოდი, გამოდი. ჰაი. მოვედით. როგორ ხართ? რამის კამს აქცდი ხალხო? გილოცავთ გიორგობას, მისი ძალი და მადლი გფარავდეთ, გაიხარეთ, გამრავლდით, გაბედნიერდით, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. გილოცავთ დღევანდელ დღეს ხალხო. გიორგობას. ტილო მომეცი გახვეწები. ეს ის არის აი გიორგი. სველი რო იყო, ის გაუვიდა რა ქვია. სველი კი არ იყო დედი. დავორთქლი. აი აქ რო ის რომ მოიხარშა. გილოცავთ დღევანდელ დღეს. არა ძალიან მაგარი ბოთლია. მაგარი სწორი ბოთლია ხალხო. მაგრად გება. ჯანმრთელობა გქონოდეთ დალოცვიმა ღმერთმა. ბედნიერება და კარგად იყავით გენაცვლით. კარგად იყავით. გიორგობის გიორგობა. დღეს გიორგის კიდე ჩაურიცხეს. აქ აი დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა, გაიხარე, გამრავლე. მადლობა. ვეღარ თქვი. და ის იმას რა ქედალია ესა და გაგაგება. ის გადამცდა რა ქვია ხორცი. შევჭამ ახლა ამას ხელით მე? რაც არა მგონია. ცხელია. ჭამე ნელი ხინკალი რო შვები. ეს სხვათა შორის ეს ცელოფანი პარკის გემრიელია. უკეთესია ხო? ძალიან გემრიელია. პური არა გვაქვს. არა. არა გვაქვს რაც გინდა პური. არა, პური რაც გინდა. მე უყუროთ ჭამოთ ყველაფერი. იმიტომ იძახს დედ ჩემი და როგორ არის უყუროთ მეთქი და მოვიწყდა აქ რომ პურს მე. ხინკალზე პური აქ მინდა თქვა. პური, პური, პური. ოი, ეს ნამცხვარი დიო. ეს მინდა. დავიყარო. ვაიმე რა მომივიდა. დედა ხალხო დავიტკივლე ისა რა ქვია. რა ქვია ამას? პილპილი და მოხსენეთ და ჩააგდე იქ პარკი რა. მე დავალაგებ, ა. აი გაის, აი გაის. სხვათა შორის აი იმაში ის რო არის რა ქვია ორნაბიჯია თუ რა ქვია ლიბრეში მედოკი რო არის თუ მედოკია თუ ისა მეორენაირი ის რა გემრიელია ის რომელი მედოკი? მედოკი კი არა რა ქვია იმ ჩემ ნამცხვარი იყოს რა ქვია იდეალი. სხვათა შორის გემრიელი. იდეალი არ არის მედოკია ისა. არა არა იდეალი თუ მედოკია. იქ დატყეპებული როა? რა დატყეპებული კაცო? მრგვალი რო არის. მრგვალია დატყეპებულია, რო ვაცხობ ხოლმე ახლა იმას მე. ხო, მედოკია მედოკი. და მის შეშე კაცო. ასეთია. ბატონო, მაგრამ გემრიელია, იცი? ყველას დაუსხივებ, რა ქენი ახლა ეგ? რა ბაბუა შენი ქენი ახლა. ერთხელ არახს თავი დაახურა. ეკლახად გამომივიდა მართლა ხალხო, ჰა? ვერ დამიგძახ ერთმანეთზე და ხალხო, ჰა? როგორ მოხდა შენ ეს მოგაქ? არ იყო ფანტა. ბატონო და დებია. სად არის? ბატონო, იმედან ყო ეგ. გიო სახურავი დაახურე თორე აი ჩემი ესე ფანტა არ შვება. იყო. ტრანკა. იმისავით არის, რა ქვია. ის რო იყო. რა ერქვა ამავით და ის რო თოჯინა იმას არ შვებოდა. რომ გატანყა. ხო. მე მქონდა იგა. მე რა აღარ მქონდა. 1,500,000 თოჯინა გქონია და ეგ რო არა გქონოდა დიდი ამბავი. მარტო თოჯინა კია. და მანქანებიც კი მყავდა. და მანქანები, კუხნა, ჯამჭურჭელი. ყველაფერი მქონდა. გეფიცები პატარა ბავშვს თუ არ გაუკეთებდი, ისეთი კაი ქვაბები იყო. რას გაუკეთებდი? საჭმელს. დიდი პატარა. ადრე დიდი ისინი იყო. ახლა ყველაფერი გასუნთქდა. ასვები და ახლა ადრე იცი რა არის? ეხლა როგორი სათამაშოები შემოვიდა იცი? დაადგამ ასე გონია ბოლია მოდის ჩაინიკს, ქვაბს, ყველაფერს რა ვიცი. თითქოს ის რა ქვია იმას რო ტაფაში ჩადებ და გაზზე დადებ და რო ჩათავ, ქათამი იწובה თითქოს, წითლდება. ხო. ცხვირში შემეფრქვა ისა რა ქვია. ის არის რა ქვია. ტლაპო ადრე ტლაპოებით არ ვთამაშობდი და ახლა ტლაპოებით მინდა თამაშობ. ნამცხვერებს ვაცხობდი რაჭაში ტლაპოებით. რო ჩახვედი ვილაში. გვირილებს დავალაგებდი ზემოდან ვითომ ტორტები იყო. სამსართულიანი ტორტია თქვა ზედიზე დავალაგებდი იმას აქვე. ტალახს. ჯერ დიდს გავაკეთებდით. მერე ცოტა პატარას და ძალიან ტკბილი ტორტი იყო, ხო? მერე გვირილებით მოვრთავდით. წყაროს. ხო, ნაირნაირი იმეებით ავრთავდით, რა ქვია. მერე ჯანსაღი იყო მაშინ ყველაფერი და ახლა არაფერი აღარ დაჟე სათამაშოც აღარ არის ბავშვ ბავშვ რო ითამაშოს ჯანსაღი. რაც ესა? არა. როგორ არც ეს არა ჩანს ხინკალი, რა ვიცი, მე ადრე სულ ჩანდა და ახლა აღარ აღარ ჩანს. მაღალზე გვაქვს, მაღალია ესა. შტატივი. ხალხნო. ხალხნო კი არა. რა არის მაღალი? აბა რო დავწიო იმას აშვება რა ქვია, ძალიან დაბალია მერე. ხო, თავი გვეჭრება. ხო. ჩანს ბოლი ადის და ა ხინკალი, ხივარი ადის. რულეტები, ხვეულები. ქათმის ხორცი. დღეს ჩვენი გოგო აკეთებდა თურმე რულეტებს. გუშინ. თუ გუშინ. ნათლია ვარ მიაკოსი მე. ხო. სახელი შეუცვალე. რას ვეძახოდი? მაიკოს. მაიკოს, ხო. სახელი კი შეუცვალე და. რა არ გაზი კი არა აქ ამიმეებს რა არის. სულ გააფუჭეს ყველაფერი რა. გახნე ძო და არაფერი აღარა. რა? გახსნი ცო და ის აღარა აქ რა ქვია, გაზი. ცოტა გაზირებული კომპოტია. ოდანავ გაზირებული კომპოტი. უღრა მაგარი მწარეა ეგ ა. მე მოიყრე. ბერეთ მწარე უნდა იყოს, გემრიელია. არ უნდა იყოს ძალიან მწარე პერი. პენი. პეპერი, პეპერი იცა თქო პილპი. რა ფენი რა ვიცი. გადამავლე. არა ბებო. ხაი და. იო ეგ ქათმის ხორცი მიდი მომაწოდე რა. რო შეჭომა არ შეიძლება. არა თქვენი ქათმის ხორცი. როგორ თუ არ შეიძლება რომ არ შეჭამ. იმიტომ რომ გიორგობას არის დაკოლული. არ მინდა და. არ ძალიან წამო. განაჩუქა გიორგისა თქვა. თქვა? მე რა ვიცი ხო ო რა ვიცი მე. ეს არის რა ქვია. არა. ძალიან ჭამო. მე დაკვლას და იმას არ ვემხრობი. აქ გადადი. შენ ქათამი გეძარი გეშინია დაკვლის და შენ ადამიანს ამეს უზავ. ყოლიბეს გიდღავის. ეზო თუ არა ქვრივზე ტირიის მოთქმით. მე უფრო მტირი ვარ ვიდრე იქალი. იქალი რომ მოდის და რო ლაპარაკობს და ვაი, სულ რას ეშვება? მე უფრო მჟღავი ვარ ვიდრე ის ქალი. ისე ჩვეულებრივ ქათამს ჩვენ რო ვუზრდით. ხო. იმის ძვალი რო გადაგეყლაპოს არ გაგეჩხირება და სახლის ქათმის ძვალი პირდაპირ რო გაგეჩხირებს რა ქვია, დაიხრჩვობი. ერთხელ ჩემ დეიდაშვილს გადაუცდა ისა იმას ეკას იმის ძვალი რა ქვია. თევზის. აქ არა გაეჩხირა. ხა. მე რანაირად ამბობ? და ამოვარდა. თუ რა ქნა რა ვიცი გადაეყლაპა თუ რა აღარ მახსოვს. ეგ კი მახსოვს რომ ის იმას ქნა, გაეჩხირა. ნათი არ ვიყო პატარა რა ლამაზი თვალები ქონდა და ბრიალა ასე. ეს სახლას კაი თვალებია. გიო. მედი აი სუფთა არის რა გიშავს მოვიტანე. გაგიწმინდა. რა რთული არის? მომიხირი ცოტა მიდი. რა აი? აი ეს აი. რო დააბარებ სარფეთქს კი არ მოახქარე ხო ეს ვინ არის რა? სარფეთქი როდი დამაბარე მითხარი ერთი? დაბარება რად გინდა სუფრას რო ამზადებ სარფეთქი არ გინდა. მე ვაფშე არ მიფიქრია სუფრას ვამზადებ რა თქვა. დაბარება გეფიქრია. უნდა წავიდო ხინკალი და ვჭამოთ. მორჩი. ხელი მაქვს გაჭრილი. ისა მოიღე? ხიჭვი. აქ არის ისევ. გიორგი ამას წინათაც არ მოიღე და დაჩირქებული ამოგიღე. ძალიან გემოები აქ. არაფრის გემო არა აქ ამ საზამთროა თუ რა ქვია. აბა რა გინდა დე? რა ვიცი, თითქოს აღარაფერი აღარ გინდა ადამიანს რა ამბავი. მე დედაც და ძეშ შევჭამ. ახალი წლის და მემართა მე. რო არაფერი მინდა. თხემალი არ გინდა? ა? თხემალი რათ მინდა ხინკალს. ქათამი. აღარ ვჭამ აღარაფერს. შეჭამა უკვე ქათამი და. აღარ გინდა არაფერი, ეს რაღაც დედა. რა ვიცი რა. ფტვერი რა მეცხენა. ისა იმისი ის. ყველაფერი გააფუჭეს, არაფრის გემო არ აქვს. არა, ეს ხინკალი გემრიელია. ხინკალი ახლა გემრიელი არ არის, არ გემრიელი ხინკალზე მაინც. მე აბა რა გააფუჭეს, რა სიცახე გააფუჭეს? აი ამაზე წვენებზე. ლიმონადი. ლიმონადი. მე იცი აჰა მე მაქვს ნაყინი. ნაყინი არ არის. თბილი ნაყინი. მე მიყვარს ესა. იქ. უნდა იყიდო რა. მინდა გამოვცხვარ. ჩემი. მე გამოვაცხე. ისინი არა მაქვს დასახვევები თუ არა დიდი ცემონით გავაკეთებდი. სად იკეთებდა? თან კაი კრემი აქვს. გაფითქინებული. გლახად მომივიდა ახლა მე. მეც ძირი დამოუკეხე და. ხო. ნაპოლეონის ცუმი აქვს ამასაც. მაგრა უნამუსო საჭმელი ხარ. ნაპოლეონის ცუმია, ნაპოლეონის საფრასი. ეს ფილოს ცუმიც რო დაახვიო. ფილოს ცუმი მართლა. ფილოსია თუ ფიროსი, რა ვიცი. დაახვიო. დარჩები დახვეული. ფილოს ცუმს ვერ დაახვევ, თხელია ძალიან. ის ჩვეულებრივი ცუმი? ის კი დაიხვევა. ოხ, ისედაც კარგად. ესე სახლში აღარ ასე მგონი აღარავინ აღარ აცხოვს აღარ. ყველგან ყველაფერი იყიდება და რაღა უნდა გაამო. ხალხო ძალიან მაგარი ჭამა მაქვს, ხო იცით? უკუღმა. რა ხო, ჩვენ წავიჭამე კვლავ გვირა. არა. აბა. უკუღმა იმიდან ძირიდან დავიწყებე ჭამა. მეთქი ეს. ძირში არა აქვს კრემი და აქ არ აქვს, და რაღაცა აქვს. მე უფრო კულტურულად ვჭამე. ე? ამის სურვილია რომ მომკლავს ხალხი არ შევჭამ. აზე. იმიტომ ცუდი საჭმელია. გიცვივა. ვერ შეჭამ. არა და ყველაზე გემრიელია ნაპოლეონიც და ესეც. ნუ ყველაზე მეტად ეს გინდა. გინდა კი არა. ერთ დღეს რაღაცა ვიყავით საკეიფოდ, მგონი შენც იყავი. ო. რო ავიღე და მამა შენმა შემიჭამა. ხო. მე ვერ ავჭამე. ავიღე ერთი ცალი და შემიჭამა. და ისიც კაი მსუნაგი იყო. უყვარდა. ისინი რა ქვია. ტკბილეული. აღარ გახსოვ კრემით რო გვაქვს ქიფნა. ჰა. ხო გახსოვს რა გვიქნა. სულ გამწუწასად. აწია სატრიალე და დააწყებია ფრითინი იმას, რა ქვია, კრემებს იქით-აქეთად ცვიოდა. ხენ მეორე დასაბანი გამხარდა. ჭერი რო გახვრიტა. ჭერი გახვრიტა იმითი, ბომბით. მე რო იმას ჩემომიგდო რა ქვია. ტასში. აუ ტასში რამ ხელაზე ახტა? რა მიქნა? ჰა ეს შემაწვდებია ფეხები. ჩემი ოინი მოგიყევით? რა გავაკეთე ერთად? ბოჭკა რო გახეთქე. მოყვევი? აღარ. კი. აქ მოყევი თუ რა სად მოყევი აქ? აქ აქ. ათასნაირი ხალხი შემოდი და დაიღე კიდე. გიორგიმ შეჭამა. რა ეს არის რა ქვია? თითოა მიდი. ბოჭკაში ჩავაგდე ისა. ასაფეთქებელი. წყალი რო იყო მე მეგონა არ აფეთქდება ჩაქრებაო და რა არ აფეთქდება. დაეძახა ბუ იმ ხელაზე ახტა ეს წყალი იმ ხელაზე ახტა რა ვიცი. ბოჭკა გასხდა. გავხეთქე ბოჭკაც. სახლში არ იყავი დაძგონდა ვაკეთებ საახალწლო რაღაცებს და გავედი და შიგნით. დედაჩემი გამორბის გარეთ. ვაიმე გიორგიო კივილით მორბოდა გარეთ. ფხალიანი ფხალიანი მქონდა, ფხალიანი. ხო. აი მე რა იყო? რა ხელა ხმა ქონდა? კი რა, წირი გამორბოდი გარეთ რა სახე ბოჭკა გაბლეწილი იყო. მე მოვიდა რა გიორგის ეშინოდა. რამეს მეტყვის მამაჩემი, მაგრამ ხმა არ მოუღია. რა უნდა თქვა? ანუ ნუ ცოტა იმან ჩხუბი მაქვს წანა. არა გახსოვს წინ რაღაცა რომ მოიტანა და თვითონ აიფეთქა ხლებში რა იყო რა. გაგა ის კი რაღაც ის აქნა და იმით. უკვე ხმა მოუღიდა. მე მაგ რაღაცები ვერდობი მე. ემ კი არა, მე მე შენი რო იმას კოტლეტებს რო ატრიალა ვითომ ფეთს შეუდო და შეყარა პომპე ფეთში აღარ გახსოვს. კოტლეტებს აბრუნებდი. მე ბუთქა ბეჭმა. ვაიმე რა სასაცილო იყო. ბეჭმა რო ბუთქა. აი მე რა იმს აღარ აკეთებდა. ვაიმე რას მოიმუნობდა ქალი. ვაიმე წეწა. კარგია მსგავსი ოინები. რა ოინები შეგარ თუთებში ტასში ჩამომიგდო კი ამ ფეხები ჰაერში შემაკვდევია. კი ნაღამ აღარ ითვლება დედა. ლელა იყო აქ რო ის ჭერი რო გაღვიდა ხო? არა, შენ და ნონა. ნონა არა. არა, ხო, ნონა იყო. მართლა. ნონა იყო. ნონაც და ლელაც იყო, ლელაც იყო. თქვენ მოხვედით მერე. რაღაცა იყო წასულები და მოხვედით. გავუშვა ბომბა და პიდა ჰაერში ააფეთქა. ოთახში. ნონა არ მახსოვს. ნონაც იყო. ხო. ხო იყო ნონა. მოვიდნენ ისინი მერე. დედა მაპანწანებდა რო აქ უნდოდა და. ვინა? შენ და ნონა მოხვედით. ა მე და ნონა მოვედი? არ მახსოვს გოგო. ჩავყავი გლიმში. კაცი ბებო, მაგრამ ნუ ატყდი უსუნო. აი რა გავიგუდე. ისე რა არის რა. არა უხერხული საჭმელია. და გაწყდება ნერვები. მარტო ეს კი არა, სხვათა შორის ხინკალი ძალიან უხერხულია. ჩანგას ჩაჭო წვენი გადის. მოკმეჩა გაასხავს. იმდან გლახა. ყველაზე კარგი საჭმელია პილმენი. აი შეჭამე. პატარა. ხო. მე ხელები გავაკეთე კარტოფილების ასე გონია რა ამბავიაო. შენ ბარაგიანი გამოგივიდა. კიდე დედა ჩემ მეუბნებოდა ის არის რა ქვია. პატარა ის არისო, მოსაჭრელიო. მოსაჭრელიო. რა ეს პატარა შეგალ იმეები იყო ბელტებივით. და დაიბერნენ იქ. და უცხებებო. აა აღარ უნდა. რა სასაცილო. ხანდახან კაია ესეც. ხუმრობა. ახლა დაგვეწყება ჯიჰანი. აი მე რა სასაცილოები არიან. ეგენი ხო არიან რა. წუხის წესი ვაიმე გვიან დაიწყება დღეს. როგორ არ მიყვარს რა კვირა დღე. იმათ მაიჭყუბეს. ჯიჰანმა და იმ ბორანმა გადაღებაზე. რატო? იჭყუბეს, არ ვიცი. მე მგონი ალი, მე მოусმინე ალია ხვდება იმას ჩუმად. ბორანს ხო ცოლ-შვილი ყავს. ხო. და ჩუმად ხვდებიან ერთმანეთს. ვისა? ბორანი და ისა, ალია და ისა, სინამდვილეში ჯიჰანი. ჯიჰანი? უი. ჯიჰანს ხო ცოლ-შვილი ყავს. ცოლ დაშორებულია ჯიჰანი. არ არის დაშორებული, დენი. 2017 წელს როგორ შორდება? როგორ ხვდება კინოში? არა, რეალურად. რაღაცა ისე ჩანს. სინამდვილეში. ხო. ახლა რეკლამაში იყვნენ მონაწილეები. რეკლამა გადაიღეს. გიორგი, აი იცი იმასაც ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ აი ამდენი ხანი ის არ რო ფეჩს არ შეუნთოთ. არა. შეუნთე რა. არ შეუნთო ცხელა, მერე აი ქვემოთაც ცხელა და მთელი ღამე ასე. და წამოწექი მე, დაწექი შენ თუ მიწექი. ახლა არ აცივ ასე ერთოდ. ლო გინდა რომ წამოდგები, იმიტომ შეგცივ. ვერიკო, მერე ქეცივდება სახლი დედა, ეს არის სამი ოთახი და ეს არ აცივდება ლოგინში რა გამაციე. პირიქით რაც უფრო იქ არა წვებოდი სიცივეში და მაშინ არ აცივ. ის დღე გვერდშია მე და გიოს. ის დღე ჯობდა ხო, ახლა მჟავე მინდა კიტრიც მაინც წამოვამე, ხო? კიტრი მწნელი, რატო არ წამოიღე? აი მაშინ დევს კიტრის, კიტრი. აღარ არის. აი მაშინ აი. ეგ არ მინდა მწარეა. ისე რა გლახა ჭამა იცით. დავიწყებთ ამ ჭამით, მერე ტკბილს და მერე ისე მწარე. მე ტკბილი, მე მჟავე მერე მინდა. ისე მწარე გინდა, რატო? მწარე კი მჟავე. მჟავე ხო? ორსულივით მომინდება ხოლმე. მეც აი ეს ორსულათა ვარ. ესე არ იყოს. რა ქვია? მწარე ჭამე კვლავ ტკბილი თუ ეძებ გემოვნებას. არა, გემოვნებაში ტკბილი არ ჯდება. ჰა. ბოლოს არ აჯდება გემოვნებაში. ჩემ გემოვნებაში მჟავე უფრო ჯდება ვიდრე ტკბილი. კი, ჩემთანაც. მოდი მათხოვია ეს ხინკალი გიორგი იმას ვქნი. ამოვაბრუნებ თუ არა რაზე აბრუნებ? დაეწეპება შენ. მიაწოდე. აი ეს აი ამაში გადმოვიტან ახლა ამას. ხო, ეს წვენი გადმოყვარე. არ უნდა მწვენი პირიქით მწვენეში კაია. ეს ამოაყირავე შვილო, ამოყირავებული. ხო ცოტა ადრე წავიდეთ გიორგი, თუ არა ის არის ქათამს წყალსაჭმელი არ ექნება ხვალ. რა პუნქტში? რა და იმიტომ რომ ორი ცალი იყო საკვები და ის ძველი. ახალი ხო არის მერე? ხო და აღარ ექნება ცოტა ორი იყო ორი რო დაუყარე. ადრე წათ ადრე მოხვალ დედი. ჯობია. მე 7-6 საათზე მეღვიძება. 6 საათი რანაირ გეღვიძებ 6 არ მე კი ადრე მივდივარ ხო მართლა მე ხო 5-ს ვაქვს და 15 ისე გავედი დღეს. და მერე მთელი დღე იმიტომ უნდა მეძინება ხოლმე. მერე მე პატიელთ უნდა ადგე სამუშაოს დეკლარაციის. რა 6 საათზე მერე? რა მე თუ 5-ზე მივდივარ რა. 6-ზე სად ამბობ, 6-ზე ვინ გააღებთ იქ ჭიშკარს? თქვენთან კი არ ვიძახით ზო. 6 საათზე მე წავალ მაღლა ხო მივდივარ აქ გავდივარ და მერე რა? ტილო. აჰა ისა. 6 საათზე რო წავიდეთ დაყუდება მოგვიწევს იქ. მთელი დღე. 6 საათზე ვერც წახვალ არა, ღამე. როგორ შეიძლება? შუქებია. დავდიოდი და თოსთან ქარ, როგორ ავივლიდი აი მას ახლა ვინმე მომკლავს იქით ვერ ავივლი. ხო შუქებია. შენ მშუქობაში უფრო კარგად დადიოდი ვიდრე შუქებში. ახლა ვეღარ დავდივარ. აი რა შენ ჭამზე ვინმე? აა რა გიორგი მაგაზე კი არ არის საქმე რომ მე ვინმე რამე ან ის უბრალოდ მეშინია ახლა რისი გეშინია იმდენი გლახა ხალხი დადის რომ რა ვიცი ამდენიც გინდა. რას გაიგებ იცი? ხო, აბა რა. ვერ გაიგებ ზოგ იმას. პრინციპში ის არის რა ქვია. ზოგი ძალიან გაფრენილია. ახლა განა ვინმე რამეზე არა აი მოვიდა ვიღაცა. გეუნება. მომეცი, რა უნდა მივცე, ჩემთვის არა მაქვს ფული, მე რა უნდა მივცე იმას. მე ვიცი რაც უნდა მიცე. ო, ეგრა და ქემომკლავს იქ გამართავე. პირდაპირ. რა იცი ახლა ქვეყნის ხალხი გაფუჭებულია და იმიტომ ეშინიათ. ძალიან თან. რა არის ახლა მე ამდენი წლები დავდივარ და ამდენი წელი აქანა ვცხოვრობ და მე ჩემთვის უბრალოდ გადაბრუნებულ არა, ნამდვილად. ცოდვას ვერავიზე ვერ ვიტყვი. ბევრი ხალხი ჩემ მხვედრია, ბევრიც მაგრამ უბრალოდ უკვე შენ რომ მიდიხარ, ხალხი არის გარეთ. კი, 5 საათზე უკვე ხალხი მანქანები მოძრაობს. ბიოში 5 საათზე მიდიან ხალხი. ესე რა არის 5 საათზე, რა საჭიროა 5 საათზე? მე არ ვიცი. აი ახლა მე რაზე მივდივარ 100 ადრე, ხო? რა დროსაც მოვალ, იმ დროს ხო შემიძლია გავაკეთო, რასაც მე ახლა ვაკეთებ. მაგრამ ადრე მოვრჩები და წამოვალ. არა, ბიო ბიო ბევრი საქმე. არა, ბიო ბიო რა, მალე რჩება. ხო მოდის ისევე იმ დროს. ხან ადრე მოდიან, ბიო ხან გვიან მოდიან. ახლა მე აი ახლა დღეს ესე დავიღალე, ესე ვიღლები, რომ არაფერს დავიარა. წადი ახლა ჯერ ერთ სეხნში ბანკა შევუდგი. დაუყარე, დახვედე. მეორე ცეხში დახვედე. ფეხი გამიბუშთა. დღეს აი კი ვიცი, ქარაქი ფეხი გაგიბუშთა რატო? გლახად ზის ალბათ. რატო ბებო? გლახად აზის ალბათ. ხო. აი. განთენდა. უფ. კლებივით შეგესსობა ხოლმე, არა გიო. ჩემ წარი ჯარე. ისეთ დაიტე რა. ეგ ისა ქვევით ჩაიტანე ეგ ისა რა. რა? აი დრუჟბის ის დაიტანე. ორივე. მალე უჯდება შექა რომ მოაცულა ბავშვი. კი რა ის აი ქვევით ჩაიტანე. ცირმა გრანატი. წაიღე ის ბატარეა და მერე შემოიცი. მერე შეუერთებ დედა. ამაზე გაიკეთე და ო მაგაზე ვერ ვიკეთებ თავზე. თავი მკიმდება. რატო? მე ვიცი. არ შეუძლია. დღეს მე გავიკეთე და გავიკეთე სულ ისე ავიარე თავიდან კი არ მომიცნო. ეგ რა ჯანდაბაა საერთოდ არ ანათებს. არ ანათებს ეგ უკვე აღარ არის ეგ დასატენ დასატენიცად და უკვე აი ეს ნაპირ წკლებს აყრის უკვე და რაღაცა არ ხო აი იქ აღარ რა იცი ეგ ხვეწები არის იქ. რა კენში გავცო. აქედან წამოდი მე გამოგიშვებ წამოდი. წამოვადი აჰა ბებო ასე წამოდი. მაგას მაგარი შუქი. მე შეუერთებ. დღეს რო ჩავაქორპი მე ასე მეთება ისა მეთება იცი რა ვამწვავე დღეს. ესე ორივე არ უნდა ქონდეს, ერთი უნდა ქონდეს, რაღ არის. კარგია. ისიც კარგად ანათებს მეორეც, მაგრამ რომ გიკეთიებ და ტოჩკას იცი სად უტყავს. ხო. ისე ავიტანე რომ დღეს ნაკელიო რა ვიცი. მაგრა ანათებს. მაგრა. ტოჩკაში უტყავს. აი ახლა მე ხო ვიძახე რომ ბევრი რასაც აქვს მეთქი ისა ჯობია, მაგრამ ეს კარგი ხო პატარა ისაა, მაგრამ ისეთი ნათება აქვს რომ რა ვიცი. არა, ბევრი არის. აი ის არა მე ვიყიდი ერთ კაი ბატარეას. აი ეს ეგეთი რო არის, ბევრი რო აქვს, უფრო არ ანათებს. არა ახლა მე ასე აღარ გადავიტვი всё. აღარ შემიძლია დავიცემი რაღაც რაც რამად. თუკი ისევე ჩემ შვილები მე მომივლიან არა აზრი არ ჩემ მუშაობას რა თქმა უნდა. კი ვიმუშავებდი და ასე რომ ერთი ცეხი დასახვედი, ერთი დაუხვევ დასახვედი. გააწყვეტა ეს დედო ყველაფერი ჩადო გააკეთა დაუყრია იქით. გუშინ წყალი გაუშლია, დღეს ბანკები ამაღებია დილით. ისე ადვილი ბანკებს რომ მალე იღებ კარგია. ხო, თქვენც შენც მალე იღებ ბანკას. მე ახლა აბა ხო არც მეტყვის დღეს კი ეკას არაც არ იცალა და გადავლენაზე იყო.. დაბენა გადმორბენა. ქვეყანა ხელი უნდა ყველაფერს რა რო გააკეთე. კი, აი დღეს რა გეფიცე. ქათავი სანამ გავპუტე. სანამ გაშრა ცოტა შეშრეს მეთქი. მერე მივტრიალდი იქ ჭურჭელი დავრეცხე სანამ მე შეშრე. თქვი დედა. მეთმა ჯანმრთელობა მიეცი ჩვენ ბზას. ჩემი მაზლის ცოლი არის. გიორგი, გიორგი საჩუქა მამა არის. მესოს უთქვია რომ ერთი გიორგისო მეორე გიორგისო. ჯანმრთელობა მიეციყე და ბედნიერება. ტყუპ ბიჭებს უსურვებ ტყუპ ბიჭებს. ამინ. ამინ, ამინ. ჯანმრთელობა მიეციყე და კააყოფა მიეცი. ვინც ჩემ გიორგისთვის რამეს გამოიმეტებს, ღმერთი დეეხმარება იმას ყოველთვის. უფალი არის მაგათ. ვინც კაი თვალით შემოხედავს, ღმერთო ყველას მიეცი დალოცვილო ღმერთო. ჯანმრთელობა რაც მთავარია ცხოვრებაში, ჯანმრთელობა თუ არა, ყველაფერი იქნება, ყველაფერი. ჯანმრთელობის ფასი არაფერი არ აღვიყვინე. ახლა სულ ჯანმრთელობა ხორცს რომ მოვიტანთ, ახლა ხორცი ვიყიდოთ მალემ და ვიყიდე, ბლინჩიკებს გავაკეთებ. პირველ რიგში ბლინჩიკებიც გააკეთე დედა ტოლმას, მაგრამ სად უნდა შეყარო სავსე ამაციო რა, ახლა იმას რო შევაგდებ. მოდი გამოვიყოთ და გავაკეთოთ ერთი ხალადეცი და მერე მეორეთი გავაკეთოთ. გავაკეთოთ, მოდი პატარად. გავაკეთოთ. ხვალე გავტრუსავ ერე. ამით გავაკეთოთ? პატარათი გავაკეთოთ, ხო? ხო, ამით გავაკეთოთ. აი სატრუსი მაინც იყოს, საკაი იქნება. აი, დედიაბა. მივყვები გავტრუსავდი მე. ხო, გიორგის უქონდეს კვირები და პატარას. და მერე ეკას თუ ეტყვი თუ მომცემს ეკა. არა არ მინდა ჯერჯერობით. ის ბარაბას ვეღარ ვაყოლებ ვერაფერს მერე ვიცი. კაია. ოი, აი ახლა იმიტომ სატრუსი მართლა კაია. კარგია, ხო ეგ ყველაზე კარგია. ბესოსი მომწონს, გოგო იცი რა მაგარი. რამდენი მივეცი? არ მიკითხი. რა არ უცბად შემოვარდება, გავიდა ეს თვე. აღარ აღარ მორჩა მთა. ხო, გავიდა ეს თვე თითქმის რაღაცა შემოგეპარება. ლამისა უცბად მოდის, ახალი წელი უცბად იტოვა. ხო. რაღაცა გეპარება. ხო, კარ გაანათებ. სად წვდება ამის ნათება არის? ესეთი ნათება აქვს, რა ფანარია ამნაირი? რა, სადაც წვდება? ცას. მაგარი ნათებაა, გიო, მაგარი. მერე შეუერთებ მე და რო სანამ დავწვევ ჯიშანს რო უყურებ, მერე გამოვრთავ იცი თორე მე ეგ რო დავტოვებ მთელი ღამე უკვე მერე ის გაუფუჭდება. კი დედა. ფანა ისა. ჯიჰოს რო უყურებ? ჯიჰონ და ისიც უნდა უყურო, რა ქვია. ხო და მარო, რა სასაცილო იყო წას. სასაცილო იყო ეს დებილობა არის. იქას ის მიიღო, ის მაინტერესებს. რა? რა ქვია იქაც? რა მიიღო დე? იმ, რა ქვია მაროს დედას, რა ქვია? ეთერამ. ხო, ტურფა. თან თავის ქმარს რო ელაპარაკება იქა. ხო. სასაცილო. ვაგორის თავი მაგასაკეთებელი და რა ვარ ცუდი იქნება გატრუსო. გიყიდის გიორგი. რითი? მე ვერაფერს ვერ ვიყიდი. რა სულ იყიდე დაიძახიან ესენიც კიდე რა. იყიდე იყიდე იყიდე. მომხედებებო იყიდე და მე ფულს ავიღებ მოგცემ იმის ნაპასუხს. ვერ მიყიდი. არა მაქვს ფული. სადა მაქვს ფული ითი ვიყიდი. მაშინ არ მომთხოვ არაფერი, არც ერთი კაპიკი არ მითხრა მე ფული მომეცი. რა თმინდა? ხო, გავჩუმდები. რა თმინდა შენი ფული? აჰა. რომ მიცემ ხოლმე კარგად დაახტენ და ჩააგდებ აი რაღაცა ჩანთა გიჭირავს. მე რა არის გიორგი, ცუდი? რა არის ხევსურეთში კი არ მივდივარ, რა ჯანდაბა არის ესა? ხევსურეთი რა ხევსურეთი რა გაისანახაობა არის. განა იმას კი არ ერჩის კაცო ჩაცმაზე იძახის აი რაღაც. ხევსურულ ფორმას ავითარე. უშნო ფერი. აი რა ლამაზი. ე რა არის, ჩაშავებულია უშუალოდ. რა არის ჩაშავებული, შავია. არ არის შავი, ვიცი, მაგრამ ეს მუქი არის. ეს იმისი არა ქვია, შავი გაგების ხალხის სათამაშოებია. ნაძვის ხე? ხო. ო, ეს ფერი მომწონს და რა გავაკეთო? რომელი? ესა. ეგ ლამაზია. ეს მომწონს კიდევ. ტრენდში ნეტა რა არის? ტრენდში არის ცეცხლისფერი. ცეცხლისფერი, ნავთისფერი. ესე რა მალეა ცივა. ცეცხლი. არ არის გარეთ სიცივე. გუშინ უფრო სიცივე იყო. გუშინ სარეცხი რო თქვი დედა. ხო, გუშინ ქეიცა ხუთი. სარეცხი რო გავფინე კენამხელები დამაძრა. ეხლა არ არის ისე სიცივე. Merry Christmas. Christmas, Christmas. Merry Christmas. ნინი მიცოდა. ჰა? Merry Christmas. Christmas. ვინ მიცოდაო? ნინიკო. Merry Christmas. ვინ მიცოდაო დედა? ნინიკო. ნინი. ვაიმე დედა რანაირ ბოშუნა აქვს. ეგი რო არაფრიალოთ არ შეიძლება? რა, ნიფხო. ხო. აი ამ ხალხის გამკვირვებია. ისო ეკრანზე იმას აჩვენებენ ნიფხავს. როდის აჩენე ასე ეზოთ ადამიანმა. ჩვენა? ჩვენ არა კაცო. გინდაც აჩვენო ნიფხავი, მერე ის არის რა ქვია. ეგეც ტანსაცმლის შემადგენელი ნაწილი. ბაზაზე რო შედიხარ ასეა გაფარფული, რა მნიშვნელობა იმ ზოგი იმხელა ნიფხავია პარაშუტივით არის. პარაპლანივით. და უპროსი მოყვარი. ხო, მე რა ვიცი. არა ჩვენ ვინც მაგას ამბობს ზოგადად იმისი გამკვირვებია. დიდი ამბავი ახლა რო აჩვენო, ეგეც ტანსაცმლის ტანსაცმელია ეგეც. განუყოფელი ნაწილია ადამიანის. როგორც ფეხსაცმელი, როგორც ტანსაცმელი ისე არის, აბა. მართალია ნელი მაგრამ გამოუღე რა გული მაგ იმას. ვინც მაგას იძახის, მაგისი გამკვირვებია. ხო, რამეც განამიკვირს. და იმას ეს ლიფს არ აჩვენო? ვინ აჩვენებს? არა მე რა ვიცი, არავინ არ აჩვენებს, ვიცი, მაგრამ რატო აჩვენებს, რო აჩვენებ? არ დამიგონია მე ეგეთი რაღაც, არ დამინახია და. რომც აჩვენო, ხო, რატო აჩვენებო? რა რომც აჩვენო, რა დაშავდება მამით, ხო? არც არაფერი. ერთ-ერთი ნაწილია, ვინდა ისა მამაკაცსაც არა, ბაზრობაზე ხო იყიდება. მარკეტებია თუ იმაში, რა ქვია, მაღაზიებში ხო იყიდება მარკეტი რა შუაში. ხო იყიდება, რა იქ რა კაციც ხო ყიდის რა, ვერ რა არის. იქ თუ არ გვცხვენია ადამიანის რა, ვიდეოში უნდა შეგცხვენდეს თქვა. ხო, 100 წელი არც ნუ კაი და ეგეთი ხალხის არ მისმის. გადაირევი ადამიანები, ჭრელი ადამიანი ზოგი ისეა, ზოგი ასეა. ათასნაირი ხალხია, უნდა გაიგო. უნდა აეწყო, მეტი გზა არა გაქვს გიორგი, როგორ პრინციპში საუბარსაც აზრი არა აქვს. ეგრე უნდა რო ვერ გააგებინებ, რა აზრი აქვს? ეგრე უნდა შეშებია დედა. არ არის დიდები, ქალო. არ შეჩეს. აჰა. ეგ შეშები მე დავჩეხე იმისთვის რა, დავხერხე იმისთვის. იქ არ შევა. მერე ის ქუჩიდან შევა, აქ არ შეც იქ რა შედა. შედი ის? ხო. აჰა, ვერ შესვი მათ. თუ კი იმას ვიზამ რა ქვია, კარები მოახსნე, გამო მთლიანად ფენს თუ კარგად შევა შეშები. ეგ კი არა პადონი შევა. ძალიან. ერთადერთი ბოლი დადგება სახლში თორე. სხვა არაფერი. სხვა არაფერი, ხო. და ხანდახან შეიძლება ნაპერწკალიც გამოვარდეს. ხა ბოდა. პარცკალა ნაპარცკალა. ერთი მკატა დადის რამხელა არის იქ აბა. რამხელა არის, ხო. სადა? ჩვენთან. შეგანა ოლეჩკასთან იყავი გასული. იქან და არ გაუტანე ესა? გაუტანე კი. ოლეჩკა, ოლეჩკა. ის არის რა ქვია. მანდ იყო? ის დიდი კატა. ოლეჩკა. რა ვიცი რამხელა არის. რო შევაღე კარები არ დამიგახია ბაჩო მეთქი და შეხტა. რო ვაიმე შევხტიო. წეღან თვალში გამოვისვი იმის ამიანი ხელი რა ქვია. ციცაკიანი. პელპელიანი ხელი. ციცაკა. ხვალ ერთიც. ცალი ღა მაქვს წამალი რა, არ ქალ რომელი მილივე წამალი გარწვ. წამალზე ეს ის სურდა. მე სამი ცალი. მეტი აღარა გაქვს. რა ამბავია შენც ჩემი კბილის წამალი. გამოგელივაა. ნარკომანი ვითავე მჯდარი წამალზე და კბილი ოდნავ ამიბჟუილებს ყველას პირდაპირ. პირდაპირ კი არა. ყბაში გავიქანებ გუშინ ხოლმე. ხარხნობ ის არის რა ქვია, აქ მოდის ხოლმე გოგო ყიდის იმებს. წვრილმან რაღაცეებს ბოდიში ამ სიტყვაზე ტრუსიკებს, ნასკებს, ჩუსტებს, ჩუსტები, სპორტულებს. შარვლები, სპორტული შარვლები, ზედები შეიძლება ქონდეს. ხო. წინდები. ხო და იმდენი წინდები უყიდე გიორგი. იმდენი წინდები მიყიდა ხალხნო, რომ რა ვიცი. იმდენები უყიდე. მგონი 10 ცალი თუ 10-ზე მეტი იყო. მეტი იყო. მეტია. ხო. მე დედაჩემს ჩუსტები უყიდე. მე ჩუსტები ვიყიდე. მგონი. აცვია. აცვია? არ ისინი უნდა იმას ვქენ შევინახო. არ დავინახო უნდა გადავყარო. არა გიორგი, გადაყრა არ უნდა, მაგრამ არ უნდა. აი მე ყელი მეწვის. მეც მტკივა. და არ მინდა ის ფლოსტები გაცვია. რა თვე მინდა? მაგრამ მაცვია. გაცვია ის ჩუსტები. აბა რა მაცვი. ახალი ჩუსტები. ჩვენი რა დავდივარ? რა ვიცი მე არ გინდოდა. რა ვიცი მე ისაო რა ქვია. მე რაც მინდოდაო შენთვის ეყიდაო. როგორ თუ არ გინდოდა. როგორ ნერვები მეშლება რომ იძახის რომ მე რაც მინდა. გიორგისთვის მინდოდა. გიორგისთვის მინდოდაო, ჩუსტი არ იყო გიორგის ზომა და რა მეტი. გოგოლასთვის უნდოდა ბებიას, გოგოლას შის. გოგოლას. ლობოდავ ახლა რაღაცას რა. გაჩერდი ახლა რა უნდა გოგები გაბადე. აბა. ავურივე, ავირივენით. ავირივენით. ის არის რა ქვია. ბიჭკებია რა. ჰა? რა უცხოს ბიჭკები. უცხო კი არა, აი მაგრანი გლახა ასანთი არ მინდა. არა, ეს კარგია. არა, ეს ეს კარგია. რა არის კარგი მე იმ დღეს ძლივს დავანთე იქ ღუმელი. შენ ვერ ანთებ ახლა და აბაზანაში ღუმელი ძლივ დავანთე. ხელიც ხუთჯერ დავიძვი მოკლედ. ის არის. არ შეიძლება. ქვეყანა ნასკები და ჩუსტებიო, რაზე მიყიდე, რა თვე მინდოდა. რა მინდოდაო გიორგი? არ იცვამდა. არ იცვამდა. თან ჯერ გაირჩება პატარა, პატარა, პატარა. რა არის პატარა? 37-ები სპეციალურად უყიდე, რომ ნასკები რო აცვია, ბევრი კაქა იქნება თქვა და პატარაო მე და კიდე 36-ები კიდე კაი არ არის. აბა შენ რა 37-ები. მართლა. ეგენი არის 30გიჯმეტი. რა ქენი ახლა? რა არის ეგ, რა წესია და კანონი? რა წესი და კანონი არის ეგ? ჰა? ძალიან მშვენიერი წესი და კანონია. სულ გაუსტვინე შენ გეტყობა. საერთოდ არა, არ გამისტვენია. საერთოდ ნული. მე არ ვუსტვენ. არასდროს ვუსტვენ. არასდროს ვცრუობ. დღეს წეღან რა მომივიდა იცი გიორგი? ქათამი რო ამოვიღე. რაღაცნაირად დამისრი არ დაიქნა და აი პარკი მომეცი. თავის ქათმი, თავის თასიანად ჩამივარდა ქვაბში. ცხელი არ დაიცვი მე. ამოეშხეფა. მერე ჩავიდა ქვა იმაში. რა ქვია? გაზში. გაზში ამოვწვინდე. და მაწვეტა. და მაწვეტა ნერვები, კინაღამ დავიწვი. კინაღამ აღარ ითვლება. კინაღამ აღარ ითვლება, მაგისი არ იყოს. ისე დილით უკვე ცივა რა. დილით ცივა. ის ქათამი გააკეთე ისიც იცი. რა? გუშინ რომ მოიტანა მე ბიჭებმა. სულ ყველაფერი გავაკეთე. შედევი იქა. აბა რა ქენი? სად რომ უნდა შევალო? ის ჯობია. იცი რა ამბავი ქათმები არის. ახვალე აი ლობიოს გამოვიღე მოვხარშავ და გავაკეთებ საჭმელს. ხო რა ვიცი. რა ის რა ითქვა იდე? არა ჯერ კი. მაგრამ ხო არა დედა ვერა, იმიტომ ახლა ქათმებიც მოვლენ ახლა რა ქათმები ის არის რა ქვია, ხორცით დაიკვლება ისინი რა ქვია. ხორცით დაიკვლება. საქონლები. ძალიან მაგრა ვლაპარაკობ ხალხო. ღორი, ქათამი, რა ვიცი. ღორი, ქათამი, ძროხა. ხო. რა ვიცი. უჯიშოები კიდე გაქვს. სულ აღარაა. უჯიშნი ქათმები აღარ არის. უჯიშო, უჯიშო. დედა-ჩემს მივეცი უჯიშო ქათმი. მოკალა მაგ უჯიშო ქათმის ნერვი არა მაქვს. ისე ხო გაქვს ქათმის ნერვი შენც კიდე რა. სხვათა შორის გემრიელი ქათამი არის ეს, კაი არ არის. გემრიელია? მალა. რა? იცი როგორ გემრიელი ქათამია? ქათამი. არ მიჭამია ეს ქათამი. სხვათა შორის გემრიელია. ქათამი კი არა, უფრო სწორედ ის არის, რა ქვია. მამლაყინძა. აი ახლა ხვალ თქვენ თუ არ შეჭამთ მაგას, მე გავაკეთებ და ცოტა ნიორს ნიორი გაყავდა ჩვენ. ვაიმე, ბებო? ხო ბებო. ხო კარგი არაფერი. ნიორი სახლში არ შემოიტანო, თუ გინდა გარეთ გააკეთე და გარეთ დადგი საჭმელი. გარეთ შენ გაბრძანდი, გაიგო? მე გადავყური. ხო, შენ რა გადავყრი. საჭმელი გარეთ გაიტანე, შენ შემოდი შიგნით. თორე გადავყური. თავის ქათმებიანა. კარგა ყლაპავდი ადრე ნიორს, ახლა რა მოგივიდა. თამაშია. მამაჩემსაც არ უყვარდა ნიორი. მე მიყვარს. რაღაცა გემრიელად კი გამოიყურება ეს ქათამი, ხო იცით თქვენ? შეჭამე მერე თქვენ რო. თემშები არა გვაქვს ხალხნო და. აი საშინო ბარკალი და შენ გეხუმრობ გიორგი და დაგიწერენ მადანა მაშინ არა გქონია თემშები. უფ, წერ უნდა იყვნენ რა. ვერ არიან ჭკუაზე და იმიტომ ვინც დაწერს ხო? ჭკუა არა აქვს. მიიბლოკება. კი ბატონო. წავა იქით. მოусვლელში. ეგეთებს მოусვლელში უშვებ ხალხ. მოუსვლელში არ შეიძლება. მოეკიდა ფერც ხო? მაგარი ნათლია გყავს ბებო. სადა მყავს ნათლია? ძაღლი მათრია. როგორ არ მყავს ნათლია? მყავს, ო სადა მყავსო და? გავიხო აქ არ არის. ხრხ ხრხ. მ? აი მე გამოსატანი, აი ნაგავი არ დაგვავიწყდეს დილას გიორგი. ნაგავი კი არა, აი თუ რამე გლახაფე ხელსაწყოება უნდა გამოვყარო და გავიტანო და ჩავყარო ხოლმე. და დავყარო დავანებო. ბზუო შეგ. ვერ გადავტეხე. აბა იმ ქათამს უცბად მოტეხე ბარკალს. იმ ქათამს დაამტვრევ ძვლებში. არა, სხვათა შორის მალე მოიხარშა. იმიტომ რომ ახალგაზრდები. ახალი ქათმები ყავს. ახალგაზრდა ქათმუკეები არიან. და უკლია თვითონაც ერთი ცალი. ნაკლად დაყარა. ქათამი, ქათამი. მამლაყიძა. ოღონდ სახლის ქათამი რო არის გემრიელი, ისეთი ვერ არის. მოგონილია ეგა. ეს გემრიელია. სახლის ქათამი ყველაზე გემრიელია დედა. კი, კი, მართალია. მერე ეგენი ორ კარგ საჭმელს საჭმევენ. სიმინდს. სიმინდს კი არა, იმა ხორბალს. ხორბალს. გემრიელს, იფი. ახლა ქათამი რო ყავთ, ახლა გლეხებს ვინც ქათამს ადის ხო ყავთ ესეთი ქათმები, მაგრამ ცოტა პრიმექს წაურევენ ხოლმე, მაგრამ ესე ეს კარგად, ეგ ასე კარგია. გემრიელია. ჯანსაღად ყვებავს. ხო, ძალიან კარგია. სხვათა შორის გემრიელიც არის. ხომ მოგვეწონა დე? კი. ამის ბულიონი იქნება იცი რა კაი. რა კამა აღარა მაქვს თუ არა გავაკეთებდი. რა უღავ კამა? გავაკეთე იმ საჭმელში. სულა? არა მოკლედ. ნუ სულ ბევრი კი არ იყო შიქა. იცი რამდენი მწვანელი მაქვს აი ქვაბ იმაში, მანძივარში. საყინულეში. ის არ დაჭერი? რამდენზე ვართ დიდზე არ წავიდეთ. ხო, 50-ზე წავართ. მიდი რა გიო. მალე წავალ და 100 ნამიტანი დიდია მერე. ვიდეო და ხალხსაც ბეზრდება ამხელა ვიდეოს ყურება. ქვეყანა რეკლამები აქვს. ხანდახან რო ჩაითვება რეკლამა 2 საათია. ხანდახან ფილმი ირთვება ხოლმე რაღაცა. თუ რამე ახალი ფილმი გამოვიდა რეკლამაში უყურებ ხოლმე. ზოოტოპია იყო ახლა. ჩვენება მგონი. რა ვქნა გიორგი? გამოვთოვთ. ხო აბა. ვაი იმედიც. რა მოხდა? პორტო მიმოძვრა. პორტო გამოძვრა. პორტო გადავარდა. რანაირად მოძვრა? აი რანაირად მოძვრა? მიკვის ეგ არ მოაცალე შენ. მე. ი აბა ჰე და აბა ჰო. ხალხნო დაგემშვიდობებით ახლა კარგად იყავით, მაგრად იყავით. კარგი საღამო. აბა ჰე და დიდი ჯორით ნუ იქნებ ხელებს. კარგად. აბა ჰე. ბაი. აქა ხო? ხო.